ვირჩევ ჩახუტებებს და წავიდა. ცახუტება, ცახუტება რატო ვთქვი? ჩახუტება, მოკლედ მეგობრებო და slow dance hug. ვითომ აი ძალიან ნელა ცეკვავ, ისეთი ჩახუტება. მესამეს. კარგია. Group hug. ეს ოჯახური ჩახუტება ვიცით ჩვენ, როცა სადღაც მივდივართ ხოლმე, მაშინ აი ეს ერთმანეთს ოჯახურად ვეხუტებით, ამიტომ მიყვარს ძალიან და პირველი იყოს. Resting heads on each other. ანუ თავებს რო ადებთ ერთმანეთს, მეოთხეზე იყოს. One armed hug. ერთი ხელით რო ჩაეხუტებით, ცოტა არ იყოს სასაცილოც არის, მეშვიდეზე იყოს. Pick pocket hug. უკანა ჯიბეში რო ესე უდებ ხელს და ესე ეხუტები ვითომ კაი მერვეზე. The classic hug, კლასიკური ჩახუტება, ნუ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა მეორეზე. Side hug, ანუ ესე რო კიდებ გვერდზე. Side by side. შემდეგ cuddle, cuddle რას ნიშნავს? Cuddle, cuddle, არ ვიცი რას ნიშნავს, ამიტომ მეცხრეზე. The hug at the waist, ანუ ერთმანეთს რო უყურებ. Eyes to eyes. მეექვსეზე და ბოლოს იქნება the self hug. ნუ არ ვიცი, როგორი მარტო ხელა უნდა იყო, რომ შენ თავს საკუთარ თავს ჩაეხუტო, არავინ თუ არ ყავს გვერდში ისე. უნდა იყოს მეათეზე. ლაიქი, კომენტარი და რა თქმა უნდა გამიზიარე და 500 ლაიქის მერე შემდეგი ნაწილი აუცილებლად იქნება. პაკა!